რომ ვიღაცამ განიხილოს, გაანალიზოს. რა თქვეს იქ ხო? რა თქმა უნდა. ეხლა მეც ასე ვფიქრობდი დღეს საღამომდე. არა და დღეს საღამოს 8 საათზე ვუყურე სწორედ საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალ ამბებს. რომელ წუთზე გაშუქდა ეს მოვლენა. ცუდად კარგად მე იმაზე არ ვლაპარაკობ. 29 წუთზე იქ ტაიმერი აყენია იქ. 29 წუთზე. თქვენ რომელ წუთზე ჩაერთეთ? იქამდე ერთი წუთით ადრე. ხო გაშუქდა. მეტი პრობლემა არ გაქვთ, ხო? მოლდოვაში ქართული სოფლის აშენებას დაეთმო 6 წუთი. თქვენც რომ გაქვთ უფრო მნიშვნელოვანი სალაპარაკო, ვიდრე ეს არის ტაიმერით ზომვა კონკრეტული მოამბის. თქვენც ხო გაქვთ უფრო მნიშვნელოვანი სალაპარაკო დღეს, ვიდრე ეს არის ტაიმერით მოამბის. აი ბატონო დავით, ამაშია საქმე. ამაშია სწორედ საქმე, რომ თქვენ სწორედ რომ განსწავლული და სწორედ რომ გამოცდილი ჟურნალისტი. აი ახლა ამაში მეკამათებით. არ გეკამათებით. ამაშია უბრალოდ მენანება დრო, რომელიც დაეხარჯება ამ მონაკვეთში ამაზე საუბრს. არხს არ ენანება დრო, რომ 5 წუთი გაფუჭებული თხილის პრობლემაზე ილაპარაკოს, 6 წუთი სოფლის მშენებლობაზე მოლდოვაში და გავაგრძელებ კიდე ეკოლოგიურ პრობლემებზე აფხაზეთში, პლაჩიდო დომინგოს სიარულზე და სააკაშვილი როგორ ყიდულობს. იცით როგორ არის საქმე? ძალიან მტკივნეულად საქმე. ძალიან მტკივნეულად ვგრძნობ, რომ ჩვენს მედიას აკლია თქვენნაირი მკვლევრები, ბატონო დავით. თქვენი ცინიზმია ახლა შესაშური. თქვენი ცინიზმია ახლა შესაშური, ბატონო დავით. სამწუხაროდ.